თბილისის ომი გადაწყვეტს. ომი 2008 წლის გადაწყვეტა. Მე ფიქრობ, რომ ადამიანების დიდი ნაწილი მას შესაძლებლად დაიძაბა, მას შორის დავიძაბეს და იმის მერე დავწერე ერთადერთი ტექსტი. ხო და იმ ერთადერთ ტექსტს რა მგონი ყველანი იცნობენ და აღარ გეს რომ ეს დომენს თავი შეგაცხენა. თუ წავიკითხო. წავიკითხო მუდო ომი. Ეს იყო თავის დროზე შეკვეთა ცხელი შოკოლადის. ცხელმა შოკოლადმა მომიწოდა რომ დამეწერა ტექსტი იმის შესახებ თუ როგორი იყო ჩემთვის 2008 წლის ომი. Ну თავის თავად ცოტა კომიკური ამბავი ახლა რა ტექსტი უნდა დაწერო ასეთ დროს განსაკუთრებით სექტემბერში, ხო? მაგრამ ეს გადაწყვეტა რომ ყველაფერი შემიძლია ყოჩაღი გოგოვა რა უჩი როგორი ჟურნალისტი ვარ და ყველაფერს გაჩერდა და მე დაწერე და დავწერე ტექსტი რომელიც ხალხმა შოკოლადმა არ გამოაფოთნა და სავსებით სამართლიანად. იმიტომ რომ ლაშა ბაქრაძემ მითხრა მაშინ რომ ეს ფსიქოდელია, მოდელია, დელია თუ შეიძლება შენთვის შეინახეო, მაგრამ მეორე ამბავია რომ ფიქრობ ცოტათი ამაყი ვარ პირველი ტექსტი ომის შესახებ იყო ჩემი. ტექსტი ქვია მე მომკლეს დე. ეცადეთ ახლა მეცდები სტრატეგიულად გამართლებულად დავიდგა. ოპა. წამიკითხავს რომ ორი რამ არის იმ ყოველაც ისე შემიძლია რომ პასუხს არავინ მომთხოვს, რას მომიყვათ თუთიყურში და რა ვნახე სიზმარში. იმის გათვალისწინებით, რომ ყველაზე გონება გახსნილ ჩიტუნასაც კი ერთობ შეზღუდული ლექსიკური მარაგი აქვს, იმას მიაბობ ჯამე სიზმრა ზაფხულში, ერთხელ ღამეს, რომელიც დაიწყო და რაღაც აღარ დამთავრდა. მე სიზმრა რო იყო ღამე, თბილისი და ფილარმონიასთან მომღერალი შადრევნის გვერდით ორნი ისხდნენ, ლუცვამდნენ. ერთი იყო კლასიკური ობივატერი, აი პოეტი რო იყო და რატომ მომღერეს, აჰა. ჩაათვი დაახურე და მარად შენი ხელისუფლების მომხრე იქნებო. ამ კონკრეტული ობივატერის მოთხოვნების დაკმაყოფილება ძალიან ნიოლი იყო. ან რა ეცვა, ან რა ეფურა, ჭამითაც თავს არ ეკლავდა და მისი მოგზაურობები იმდენად იაფიღებდა, სახსენებელიც არ არის. გამახსენეთ. მართალი ემზაფხულს არსად წასულა, თავისი სამყოფი მცირე თანხის მოსაპოვებლად მუშაობდა, თავაუღებლად და სწორედ ამიტომ გაეგო მხოლოდ ღამით, რომ ომი დაიწყო. ეს ამბავი ობივატელს მარლენმა შეატყობინა. მარლენ მარლენი მარლენ დიტრიხის ეშხით ერქვა. გავდა თვალის ჭრილით, მანერებით, ხმით, ჩაცმულობით. აღნაგობით უფრო ჯეილო იყო, მაგრამ მაგას ვინ ეტყოდა საწყალს, ისედაც ექვსის მერე არ ჭარდა ომამდე. ობივატელი და მარლენი სვამდნენ ლუდს, რომლის ყიდვაც მანამდე აზრადაც